ფიქსირებული ოსტარინის დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროსი ასევე თქვის. ზოგან, ამიტომაც ჩვენი შეხვედრის ერთ-ერთი მიზანიც ის არის ოქტომბრის ჩათვლით, მანამ, სანამ ეს მომგერმერმა ეხლა ჩვენთან ერთად უნდა ჩაატაროს ღონისძიებები. ჩვენთვის რაც ევროპაში, რომში, კერძოდ რომში, რომელიც აუცილებელი რომ გათვალისწინებული იყოს მომავალში ორჯერ, სამჯერ მოწამების დონეს. იმიტომ ეს არის სპარსაჩი მოგალითი როგორ რომ იწყება შეტანა 8 საათზე და ხო შევაჯამოთ ის პირველი ეტაპი წამლობის მავნებელთა ბრძოლაში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მინდა გითხრათ, რომ შედეგები შესაბამისია. ჩვენ გადავდივართ უკვე მთავარ და მნიშვნელოვან ეტაპზე, რომელიც უკვე საშემოდგომო წამლობას გულისხმობს. ჩვენ უკვე გადავდივართ სიმინდის ფართობების შეწამლაზე და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა იმ ადამიანს, რომელსაც აქვს და ჰქონდა პრობლემა მავნებელთა ბრძოლაში ჩვენთან ერთად, შესაძლებლობა იქნება, რომ ბრძოლა მავნებელთან იყოს შედეგიანი და ეფექტური. ძალიან მნიშვნელოვანი ახლა ვართ იმ ეტაპზე, როდესაც თითოეული მოსახლის, თითოეული ფერმერის აქტიური ჩართულობა არის ფაქტიურად საწინდარი მაღალი მოსავლის და კარგი ხარისხის მოსავლის. ამიტომაც მოუწოდებთ თითოეულ მოსახლეებს აქტიურად ჩაერთონ აზიურ ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებებში. რაც შეეხება სურსათის ეროვნულ სააგენტოს, ჩვენ არ გავჩერებულად და არც გავჩერდებით. ჩვენ გადავედით უკვე სიმინდის ფართობების ასე თქვა პრევენციულ ღონისძიებებზე, პერიმეტრებზე იწამლება აქტიურად ქარსაფალი ზოლები და ბუჩქნარები. როდესაც სიმინდის შევამსხმოიარობაში უკვე დაიწყება სიმინდის შეწამლები, შემდეგ ჩვენ მზადავართ თუ ასე თქვა მავნებელი განაინაცვლებს ციტრუსებში, ციტრუსებიც დავამუშაოთ და ასე ოქტომბრის ჩათვლით მანამდე სანამ ეს მავნებელი არ წავა გამოსაზამთრებლად.